მივდივარ და თეთრი გზები დუმან. ქარი მომდევს კაიდივით ხარხარით. მომაყურეთ ყვავილების ქულა, მია მიწას პირმშოსავით დავხარი. მივდივარ და ჩემს ნაბიჯებს თვლიან, ნაპირ დავიცლები ლექსებად. ვიდრე ისევ ჯერ არ არის გვიან, ვიდრე ისევ გული ცეცხლით მევსება. მათ ქმევინეთ რამე. თორემ ლამის უთქმელობამ დამწვას. მივდივარ და ცას ვუსწორებ თვალებს, რა გაუძლებს ამ ველებს და ამ ცას. ახლა მარტი კაბის კონკებს ეძებს და ჩიტებით ჟივჟივებენ ხალისით. ღმერთო ჩემო, მეც ვერაფრით შევძლებ, როცა ასე ახლოსაა კრწანისი და ვარდებით დაქანცული ხარი, სულს გავღაფავ პოეზიის უღელში. რა თქმა უნდა დამიტირებს ქარი, ჩემი სატრფო უხეში, მანამდე კი სასიმღეროდ მოვალ. ორი სიტყვა მათ ქმევინოდ იქნებ, მე ჩვენები კლდეზედ გახარობლად, პაწია ხელს მორითებით მიქნევ და მეც მოვალ. სულს მივყიდი ეშმაკს, ჯანდაბამდე ჩემი გიჟი თავი. ეტავამ გზას პოეზია ერქვას, ეტავამ გზას ამინ. გოგონა კითხულობდა ლექს ძვირფას მღელვარებით და სულის ფორიაკ სამაოდ მალავდა. უფსკრულში დაეშვა მუქლურჯი მწვერვალებით. ანას და დარბაზში პოეტი დალანდა. გაწითლდა, გათეთრდა, გალურჯდა, გაყვითლდა. ანას და თვალი ჰკიდა საყვარელ ჭაღარას. პოეტი დაჯდა და პოეტი გაფითრდა. გისმენო შვილო ჩემო და თავი დახარა. გოგონა კითხულობდა ლექს ძვირფას მღელვარებით და სულის ფორიაკ სის აღარ მალავდა. უფსკრულში დაეშვა მუქლურჯი მწვერვალებით და თავის განწირვით მის დამწერს არავდა. სული მოწყენილი ამ ხორცის დილეგში თრთოდა და იწოდა, სისხლი გამშრალიყო. იცოდა გოგონამ რაც იყო იმ ლექში და ისიც იცოდა ლექში რაც არ იყო. ის იყო ნატიფი, ის იყო კაფანდრა, ის სისხლის ცისფერი და ჯიშით რჩეული. იყო რა დიდი და იყო რა პატარა და იყო პოეტი, ბალხის განძლეული.